კაცობრიობის არსებობის განმავლობაში ბევრ საოცრებასთან ერთად ცეცხლის გამოყენებითა და მეტალზე სხვადასხვა ფერის გამდნარი შუშის დატანით შეიქმნა ტიხროვანი მინანქრის ტექნოლოგია. შეიძლება ითქვას, რომ ხელოვნების ეს სახეობა დასაბამსიღებს ქრისტეშობიდან მეორე საუკუნეში. იგი ძირითადად გავრცელებული იყო საქართველოსა და ბიზანტიაში. მე-11 საუკუნეში კი აქედან ვრცელდება რუსეთში. როდესაც ოსტატი აწარმოებს მეტალურგიულ პროცესს, იქ გვაქვს ჩვენ საქმე ძალიან მაღალ ტემპერატურასთან და პროცესის დამთავრების შემდგომ, როცა გამოდნება ლითონის მასა ქურიდან, აუცილებლად ნარჩენის სახით ჩვენ გვიდასტურდება იქ მორუხო, მოწითალო, მომწვანო ფერის წიდები. აი ეს პირველი წიდები არის სწორედ ის პირველი ფერადი მინის ნიმუშები, რომელსაც ადამიანმა დაკვირვების შედეგად მიაღწია ყურადღება და იწყებს უკვე ამ ნიმუშების დამუშავებას. თუმცა უნდა ითქვას, რომ ტიხრული მინანქრის შექმნის წინაპირობა იყო გაცილებით ადრე, როდესაც ადამიანი თავისი ევოლუციის ადრეულ საფეხურზე ეცნობა მინერალებს და თანდათანობით იწყებს მათ დამუშავებას სხვადასხვა დანიშნულებისათვის. მალე ამ გამოცდილებას ერთვის ჯერ თიხის და შემდეგ კი ლითონთა დამუშავების ისტორიის დასაწყისი. საქართველო არის უძველესი მეტალურგიის წარმოებელი ქვეყანა. ეს საკამათო აღარ არის დღეს უკვე მსოფლიო სამეცნიერო სფეროში შეთანხმებულები არიან იმაზე და აღარავინ ამაზე არ იწყებს კამათს, რომ საქართველოში და საქართველოსთან მიმდებარე რეგიონებში იწარმოებოდა უძველესი მეტალურგია. თავდაპირველად თვითნაბადი ლითონის ცივად დამუშავებას ცვლის ლითონის ცხელად დამუშავება, რაც ხელს უწყობს ადამიანებში მეტალურგიული საქმიანობის გაცნობა განვითარებას. პირველი დეკორატიული სახის მქონე ფერადი მინის უძველესი ნიმუშები რკინის მეტალურგიული დამუშავების შედეგად დარჩენილ წიდებშია, რომელიც სათავეს უდებს მწვანე, ლურჯი, შავი, წითელი ფერის და ზოგადად ფერადი დეკორატიული მინის მიღების მეთოდებს. ჯერ თვლების სახით აკეთებდნენ ამას ძალიან ადრეულ საუკუნეებში, როდესაც ვთქვათ ადრებრინჯაოს პერიოდში, შუაბრინჯაოს პერიოდში და გვიანბრინჯაოს პერიოდშიც, ადრერკინის ხანაში. არქეოლოგიური მასალების მიხედვით მინისგან დამზადებული ნივთები ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულიდან გვხვდება. ამის დასტურია ისიც, რომ არქეოლოგიური გათხრების შედეგად საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილია დეკორატიული მინისაგან დამზადებული სამშვენისები. საქართველოს ტერიტორიაზე გამოვლენილია მრავალი სამთო მეტალურგიული კერა, რომელიც ანტიკურ ხანაში ლითონის პროდუქციით ამარაგებდა არამარტო კოლხეთის სამეფოს, არამედ მეზობელ ქვეყნებსაც. მდიდარ არქეოლოგიურ მასალაში სჭარბობს ადგილობრივი წარმოების საგნები: კოლხური ცული, შუბისა და ისრის ბუნიკები, ხის დამამუშავებელი საჭრის საკვეთები, მიწათმოქმედების იარაღები. მეტალურგია, როგორც მადნიდან ლითონის მიღებისა და მისგან ნაკეთობის დამზადების წესი, ქართველებისათვის იმთავითვე მნიშვნელოვანი საქმიანობა გახლდათ. სამეცნიერო წრეებში მკაფიოდაა გამოკვეთილი მოსაზრება, რომ მინის წარმოების ჩამოყალიბების ერთ-ერთი წინაპირობა მეტალურგიული პროცესების განვითარებაა. მეცნიერებს შორის დღემდე მიმდინარეობს კამათი იმაზე, თუ სად შეიქმნა მინა. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს პროცესი ხანგრძლივად მიმდინარეობდა დედამიწის სხვადასხვა ადგილში. საქართველო მელითონეობაში ძალიან დაწინაურებული ქვეყანა იყო. აქ თავისთავად ცხადია, ეს საქმე იმიტომ იყო განვითარებული, რომ უხვად მოიპოვება კავკასიონზე, კავკასიონის მთაგრეხილთან მიმდებარე ქედებზე, როგორც ლითონის საბადოები, ასევე პირველადი ლითონები. ქართველური ტომები სისხლს ავსეთ იყვნენ ჩართული მოწინავე ეკონომიკურ თუ კულტურულ ნოვაციებში
უნდა ითქვას, რომ ჩვენი რეგიონი იყო ერთ-ერთი უპირველესთა გარეშე, სადაც მოხდა მიმთვისებლური მეურნეობიდან წარმოებლური მეურნეობაზე გადასვლა, ასევე ერთ-ერთი პირველი იყო, სადაც ჩამოყალიბდა მეტალურგია. უნდა ითქვას, რომ ჩვენი რეგიონი არის ერთ-ერთი პირველთაგან, შეიძლება ითქვას, პიონერი მეტალურგიული წარმოების დანერგვაში. ამასვე ამტკიცებს ბერძნული წყაროები, რომელიც ერთმნიშვნელოვნად მიაწერს რკინის გამოგონებას ხალიბებს. წინათ მინანქრის დამზადება ხდებოდა ძველი ქართული მეთოდებით. ფერად მინას იღებდნენ ბუნებრივი მინერალების მაღალ ტემპერატურაზე ღუმელებში დნობით. გეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორმა ერმილე მაღრაძემ შეძლო საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ექსპედიციების მოწყობის შედეგად მოპოვებული მინერალებისაგან ფერადი მინის მიღება უძველესი ქართული მეთოდებით. რითაც მოახერხა ისტორიული სურათის გაცოცხლება და კიდევ უფრო ხელშესახები გახადა მრავალსაუკუნოვანი კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა დაგვიდოვეს. მე-11, მე-12 საუკუნეებში ბენედიქტელი ბერის, თეოფილუს პრესვიტერის ნაშრომისა და ქართლის მეფე ვახტანგ მე-6-ის ტრაქტატის მიხედვით, ციგნი ზეთების შეზავებისა და ქიმიისა ქმნისას მიხედვით, საკუთარ ლაბორატორიაში ჩატარებული ცდების შედეგად აღადგინა ძველი ტექნოლოგია, სადნობი ქურა და ყველა საჭირო ხელსაწყო. ეს არის ის პერიოდი, როდესაც ქიმია ჯერ არ არის ჩამოყალიბებული. არ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ის ტრაქტატის სისტავები, ჩემთვის პირადად როგორც მინის ტექნოლოგისათვის, ტრაქტატის სისტავები, სადაც ის საუბრობს ფერად-ფერადი ჭიქების გაკეთების შესახებ. ეს არის ის პერიოდი, როდესაც ჯერ მიხეილ ლომონოსოვი ჯერ ასპარეზზე არც არის გამოსული, მხოლოდ ის სწავლის პროცესში, როდესაც ვახტანგ მეუფეს უკვე ეს ქიმიური სახის ტრაქტატი აქვს შექმნილი. კვარცის ჯგუფის მინერალებს უხსოვარი დროიდან იყენებდა ადამიანი. ქვისხანაში ამზადებდნენ მისგან შრომისა და ბრძოლის იარაღებს. ასევე იყენებდნენ სამკაულებისა და სხვადასხვა სამშვენის დასამზადებლად. საქართველოში კვარცის ჯგუფის მინერალები თითქმის ყველა რეგიონში გვხვდება. განსაკუთრებით ლამაზი სახეობა მინის ბროლისა მოიპოვება კავკასიონის ნაოჭა სისტემის რეგიონებში. ზემო სვანეთში, რაჭაში, ყაზბეგში, ხევსურეთში. მაღალ ტემპერატურული წარმოშობის კვარცის ბიპირამიდული კრისტალები კი უხვადაა მდინარე ჭივჭივის ხევსა და სამშვილდეში. კვარცის ჯგუფის მინერალების მნიშვნელოვანი საბადოებია ახალციხეში, აჯამეთში მდინარე თეძმის ხეობაში და ძირულას მასივზე. ასევე გვხვდება კვარცის ქვიშები მდინარე ყვირილას შუა წელის აუზში, ხარაგაულში, ქროლის საბადო, ავჭალაში, ნიჩბისში, გინტრიშის ხეობაში, ატენში და სხვაგან. საქართველოში მრავალ ადგილას გვიდასტურდება კვარცის ჯგუფის მინერალები. ძალიან ბევრ გამოგვაქვს კვარციტული ძარღვები. აგერ მაგალითად ძალიან ჩვენგან გორიდან სულ ახლოში არის მდინარე თეძმის ხეობა, მდიდარი კვარციტული ჯგუფის მინერალებით. საქართველოში მინის წარმოებისთვის ბევრი ხელშემწყობი პირობა იყო. აქ ცხოვრობდნენ მეტალურგიულ პროცესთა მცოდნე ადამიანები, რაც წინ მსწრები და უმთავრესი ფაქტორია მინის წარმოებისათვის. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია ბუნებაში კვარცის ჯგუფის მინერალების არსებობა. მისი მრავალი სახესხვაობაა: მთის ბროლი, ამეთვისტო, ქრიზოპრაზი, კალცედონი, აქატი, სარდიონი და სხვა. მინანქრის დამზადების ქართული მეთოდები განსხვავდება სხვა ქვეყნებში შექმნილი მინანქრის ფერებისაგან, რადგანაც ქართველი მემინანქრეები იყენებდნენ განსხვავებულ მეთოდებს ადგილობრივი ბუნებრივი მინერალებისაგან ფერების დამზადებისას. ქართულ ტიხრულ მინანქარს ახასიათებს ფერთა სიუხვე და სიღრმისეული გამჭვირვალობა. ის განსხვავდება სხვა ქვეყნების ტიხრული მინანქრისაგან. ჩვენ ძალიან უხვად გვაქვს ქართული წარმომავლობის მინანქრები. სხვა მინანქრებისგან გამოირჩევა იმით, რომ უფრო ქართველი ოსტატები, მიდრეკილები არიან,
უფრო გამჭვირვალე ისეთი ღრმა ფერების მოხმარებისაგან. როდესაც ბიზანტიურ სამყაროში შექმნილი მინანქრები უფრო ძალიან ისეთი თავისი აკადემიური სტილით და უფრო მკაცრიერ სახით გამოირჩეოდა. ფერები უფრო დახშულ ფერებს მოიხმარენ ისინი. თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ ისინი გამჭვირვალე ფერებს არ მოიხმარდნენ, მაგრამ აი ქართული სახელოსნოები მაინც მეტ უპირატესობას ანიჭებენ აი ესეთ გამჭვირვალე კავკავა ღრმა ფერებს. საქართველოში ოდითგანვე მინანქრისთვის საჭირო მინის მისაღებად კვარცის ჯგუფში შემავალ ყველა სახესხვაობებს შორის თის ბროლის სუფთა კრისტალები ითვლებოდა საუკეთესოდ. ბროლს თერმულად ამუშავებდნენ გამოხდილ წყალში და უკეთებდნენ გრანულაციას. შემდეგ ნაყავდნენ წმინდა გამოყენებით ფრაქციამდე. ხარშავდნენ თიხის ქოთნებში, ამატებდნენ სხვადასხვა ნივთიერებებს, მალღობლებს და აცივებდნენ მიღებულ ფერად მინას. ძირითადად მაინც პირველი რაც უნდა გააკეთოს ოსტატმა არის ის, რომ კვარცი აქციოს ძალიან წმინდა ფრაქციად. და ამისათვის ვახტანგ მეუფე მიუთითებს, რომ კარგიაო თუ ვაწვრთობთ მას ცეცხლში. ანუ ის მასში აქვს ეს თისბროლის კრისტალები ქურაში, ავარვარებს, შემდგომ კარბონატულ ხსნარში უკეთებს გრანულაციას, კვლავ ავარვარებს, კვლავ გრანულაციას და შემდგომ ისე უნდა აწვრთო ბროლიო, რომ ხელი რომ მოუჭიდეო დაიფშნოსო. ბროლი ძალიან მაგარი მინერალია და მართლაც ასეთნაირად რომ ბევრჯერ შეიტან ცეცხლში და აწვრთო მას, ის მე მართლაც ხელის და მოჭერით იფშნება და იქცევა ფქვილად. როცა საჭირო იყო ერთი ფერის სხვადასხვა ტონალობაში მიღება, მაშინ ხელოსნებს უხდებოდათ ქოთნების დიდი რაოდენობით დამზადება, რაც მოითხოვდა თიხის დიდ მარაგს, რომელიც საქართველოში უხვად მოიპოვება და დღესაც ბევრი ოსტატი აკეთებს თიხისაგან სხვადასხვა ჯურჯელს. მას შემდეგ, რაც ოსტატი მოამზადებდა ძვირფასი მეტალით, ოქროთი ან ვერცხლით ტიხრობანი მინანქრისათვის საფუძველს, შემდგომ ის ამზადებდა სხვადასხვა ელფერის მინანქრის ფერებს და ამ ფერებს მოადუღებდა სათანადო ქოთნებში. და ეს ქოთნები აქ არის აი წარმოდგენილი და ეს მზადდებოდა ცეცგამდლე თიხისაგან, რომელიც უძლებს ძალიან მაღალ ტემპერატურას და არ რამდენიმე ჩალღობას, რამდენიმე გამოდნობას ფერადი მინისას უძლებს ის. და ჩვენ საქართველოში საბედნიეროდ გვაქვს მრავალი ადგილები, სადაც ეს ცეცგამდლე თიხის ძარღვები შეიძლება იქნეს მიკვლეული და სწორედ აი ეს იცოდნენ ჩვენმა წინაპრებმა და ამზადებდნენ კიდევაც ამ ტექნოლოგიით ამ ქოთნებს. ვახტანგ მეექვსის ტრაქტატის მიხედვით, მემინანქრეები კვარცის ჯგუფის მინერალების მალღობლად იყენებდნენ მცენარე ოშნანს, რომელიც საქართველოში იალღუჯის მთაზე მოიპოვება და მისი დაწვის შედეგად იღებდნენ ბალახთნადნობ ქვას. მალღობელი არის ის მარილი, ის ნივთიერება, რომელიც მთის ბროლის ფქვილს, რომელსაც ძალიან მაღალი ლღობის ტემპერატურა აქვს, მისი ლღობის ტემპერატურა არის 1700 გრადუსი ცელსიუსით და მას ვერანაირად მინათ ვერ ვაქცევთ, ამისათვის ძალიან მაღალი ტემპერატურის მომუშავე ღუმელი დაფჭირდებოდა. ამიტომ ვამატებთ ამ მალღობლებს, რომ ეს ტემპერატურა დაბლა ჩამოიწიოს. ამას ემატებოდა შემდეგ სხვადასხვა მეტალთა ოქსიდები და ამ ოქსიდების საშუალებით უკვე იღებდნენ ისინი სხვადასხვა ელფერის მინებს. და როგორც მოგახსენებთ, სულხან საბაურბელიანსაც თავის ლექსიკონი ქართულში აქვს კალიის შესახებ განმარტება, როდესაც ეს მცენარე გავახმე, შემდგომ დავწვი, თანდათან დაიწყო მან ლღობა და ჩამოდნა და ბოლოს მივიღეთ აი ეს არის აი ამ მცენარისაგან მიღებული ქვის მსგავსი მყარი ნივთიერება. თუ მას გავხსნით თბილ წყალში, მივიღებთ მგრიე შეფერილობის მორუხო ფერის ბლანტ სითხეს და თუ მას ავაორთქლებთ,
აორთქლების შემდგომ ჩვენ უკვე ვიღებთ ძალიან მაღალი სისუფთავის მარილს. როდესაც ადამიანებმა ისწავლეს კვარცის ჯგუფის მინერალების დნობა და მისი თხევადი სახით მიღება, დაიწყეს ტიხრული მინანქრის საფუძველად ოქროს, სპილენძისა და ვერცხლის გამოყენება. რისი მოპოვებაც საქართველოში ძველთაგან მეხდებოდა. ამას ხელს უწყობდა საქართველოს ტერიტორიაზე არსებული მდიდარი საბადოები. ოქროს საფუძველზე შესრულებული მინანქრები ჩვენ გვხვდება ბიზანტიაში და საქართველოში. მასთან ჭიდრო კონტაქტში მყოფ პატარა ქვეყანა საქართველოში. როგორც ჩანს, მაინც ბიზანტია და საქართველო ამ სფეროში თანამშრომლობდნენ. ქართველი ოსტატები ბიზანტიაში იღებდნენ განათლებას და პირიქით ბევრი სფეროთ მაგალითად შესაძლებელია საქართველოდან იყოს წასული. საფუძვლად რაზეც მინანქარი სრულდებოდა, ძირითადად გამოიყენებდა მაღალი სისუფთავის ოქრო, რაც გვიდასტურდება ჩვენ შუა საუკუნეების ნამდვილ ორიგინალ მინანქრის ტიპებზე, ნიმუშებზე. აქ გვაქვს მაღალი სინჯის ოქრო და იშვიათ შემთხვევაში ვერცხლი. თუმცა ვერცხლით შეიძლებოდა, ვერცხლით გვიდასტურდება ზოგიერთ შემთხვევაში, ზოგიერთ ძეგლზე. საქართველოში ოქროს არქაული დროიდან მოიპოვება. ეს ძველი მეთოდია, რომელსაც იყენებდნენ სვანეთში და ასევე სამხრეთ საქართველოში. ოქრო მრავალი კოლხეთი, ასე უწოდებდნენ კოლხეთის სამეფოს ძველად. სტრაბონი თავის გეოგრაფიულ თხზულებებში წერდა, რომ კოლხეთში მდინარეებს ჩამოაქვს ოქრო, რომელსაც იქ მცხოვრებნი დახვრეტილი ვარცლებითა და ბეწვიანი ტყავებით აგროვებენ. აქ ოქროს მოპოვება მაშინ ჩვენმა აპის პაპები უხსოვარი დროიდან ამუშავებდნენ. სვანები ამ ოქროს ამუშავებდნენ. მერე სათანადოდან თაობიდან თაობას გადაეცა. მერე ჩვენ შევნაცხეთის ჩვენი მამა პაპები და ახლა ჩვენ ვშოვლობ. ეს არის პირველი ევროპაში სამცხრიანი ვაჯაღლო ოქრო. ოქროს მოპოვების უძველესი ტრადიცია ძველი პერიოდიდან ჩვენ წელთა აღრიცხვამდე მე-5 საუკუნეში აპიანეს ზუსტად აქვს აღწერილი კოლხთა მოპოვების ტექნოლოგია ვერძის ტყავებით. და ეს ტრადიცია დღესაც სვანეთიც არის გაცოცხლებული სამ თემში. ეს თემები გახლავთ: ცხუმარი, ლატალი და იელი. ადრე გაზაფხულზე და გვიან შემოდგომაზე ენგურსა და მის შენაკადებში ვერძის ტყავებს უფენენ და თვითნაბადი ოქრო, რომელიც ჩამოედინება ქვიშასთან ერთად, აგროვებენ ვერძის ტყავებით, მერე ვარცლებით, მოწნულძილიანი ვარცლებით. თვითნაბად ოქროს ათავისუფლებენ ქვიშისაგან ჩარეცხვით და შეგროვებულ ნაწილაკებს მერე ზოდებად ადნობენ. საქართველო უძველესი მეტალოგენური ქვეყანაა. მას შემდეგ, რაც ადამიანმა მიაკვლია უძველეს ლითონს, ეს იქნება სპილენძი, ეს იქნება ოქრო, ვერცხლი, ბრინჯაო, დაიწყო მისგან სხვადასხვა ნაკეთობების დამზადება. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ოქრომჭედლობას. ოქრომჭედლობის ნიმუშები გვხვდება თრიალეთის განძში, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულით თარიღდება. განსაკუთრებით შეგვიძლია გამოვყოთ კოლხეთის ძლიერების დროინდელი ვანი, ანტიკური ვანის ტერიტორიაზე მოპოვებული ოქროს სამკაულები და რა თქმა უნდა ფიჭვნარში მოპოვებული ოქრო.
ოქროს საიუველირო ნაკეთობები, რომლებიც ოქრომრავალი კოლხეთის ნაწილს წარმოადგენს. ნიშნელოვანი არის გონიოს განძი, რომელშიც რამდენიმე დასახელების ოქროს ნივთი არის მოპოვებული. არქეოლოგიურმა გათხრებმა ცხადყო, რომ არგონავტების მოგზაურობა კოლხეთში რეალური ფაქტი იყო, რასაც ძველი ბერძნული მითი მოგვითხრობს. აღმოჩენების შედეგად გამოვლენილი მაღალგანვითარებული კულტურა ცხადყოფს, რომ კოლხეთის მითიური ქვეყანა სწორედ ამ რეგიონში მდებარეობდა. მითი არგონავტების შესახებ ნამდვილად გაცოცხლებულია იმითი, რომ სვანეთში დღესაც ამ ტრადიციით ხდება, როგორც ხდებოდა ძველ კოლხეთში ოქროს მოპოვება. როცა ტიმ სევერინი 80-იან წლებში შემოვიდა საქართველოში, როცა ამოვიდა სვანეთში და იხილა ოქროს მოპოვება, ზუსტად აი ასეთი რამე თქვა. აი ახლა მართლა ვიგზენი, რომ მე უძველეს კოლხეთში ვიმყოფებიო. ტიხრული მინანქრის ტექნოლოგიაში ტიხარი უმთავრესი ელემენტია. მისგან მიღებულ გამოსახულებაში ისმება გარკვეულ ფორმებად გამოჭრილი სხვადასხვა მინერალი. მინანქრის შემთხვევაში კი ტიხრებს შორის ათავსებენ გამდნარ ფერად მინას. ოქროზე შესრულებულ ტიხროვანი მინანქრის ტექნოლოგიაში, როგორც წესი, ტიხარიც ოქროთი მზადდებოდა. ტიხარიც ოქროსაგან მზადდებოდა და აი ამ ორი დეტალის ერთმანეთთან დასაკავშირებლად იყენებდნენ მეტად ორიგინალურ მეთოდს ჩილვისაც, რომელსაც აწარმოებდნენ ქრიზოკოლას, მინერალ ქრიზოკოლას საშუალებით. ქრიზოკოლა, ეს არის უძველესი პერიოდიდან ცნობილი კაცობრიობის გარიჟრაჟიდან, არსებობის გარიჟრაჟიდან ცნობილი მინერალი. მას ეძახდნენ ასევე ეილატის ქვასაც. ეს არის სპილენძის მეორეული მინერალი, რომელიც ლურჯი ფერის, ლურჯი მომწვანო ელფერის გახლავთ. აი ეს არის სწორედ ეილატის ქვა და აი ამ ქვის საშუალებით აწარმოებდნენ ისინი სარჩილის მომზადებას. არქეოლოგიური გათხრების შედეგად 1966 წელს ვანის ნაქალაქარზე აღმოჩნდა რკინისაგან დამზადებული კოლხური ხუფი, რაც წარმოადგენს საოქრო მჭედლო ხელსაწყოს, რომელსაც ძველი კოლხები ძვირფასი მეტალების სარჩილავად და ასევე მინანქრის გამოსაწვავად იყენებდნენ. არქეოლოგებმა ეს თავის დროს, როცა აღმოაჩინეს ვანის ნაქალაქარში, მას ვერ მიუცადაგეს ფუნქცია და თვლიდნენ, რომ ის იყო სასაკმეობრივი. მაგრამ თეოფილუსის ტრაქტატის გაშიფვრისა და აი ამ ხელსაწყოს პრაქტიკულად დამზადების შემდგომ და გამოცდის შემდგომ ჩემთვის ეჭვი საღარ წარმოადგენდა ის, რომ ეს კოლხური ხუფიც სწორედ მუფელის კამერა იყო და მისი საშუალებით უძველესი ქართველი ოსტატები, როგორც ჩანს, სხვადასხვა საიუველირო და არამარტო საიუველირო საქმეებს ასრულებდნენ. ამ ხუფში მრავალი წლის შემდგომ მე პირადად შევძელი, გამომეწვა თიხის მცირე ფორმები, ასევე შევძელი გამედნო ოქრო, ასევე შევძელი მიმერჩილა ოქროს დეტალები და ვერცხლის დეტალები ერთმანეთთან. შესანიშნავი მუფელის კამერა, რომელიც რკინის თარი შესრულებული და მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა ეს ქართველი არქეოლოგების. ტიხრული მინანქრის ტექნოლოგია გამოიყენებოდა როგორც საერო, ისე საეკლესიო დანიშნულების ნივთებში. ხელოსნები ამზადებდნენ სამკაულებს, ტანსაცმლის აქსესუარებს. თითქმის ყველა ნაკეთობა მრავლად იყო შემკული სხვადასხვა ორნამენტით. მათი ძირითადი დანიშნულება ავისულებისგან ადამიანის დაცვა, ცუდი სიზმრების არიდება და ოჯახში სიმშვიდის შენარჩუნება იყო. ადამიანები ფიქრობდნენ, რომ შესაბამისი ორნამენტის მუდმივად დარება მათ ძალას შემატებდა, რაც მომდინარეობს წარმართული პერიოდიდან. ტიხროვანი მინანქრის ტექნოლოგია მაინც რელიგიურ საფუძველზე ამოსული
ტექნოლოგია და მაინც ეს ქრისტიანული ოქროს საფუძველზე შექმნილი ტირხროვანი მინანქარი, ანუ ძვირფას მასალა ოქროზე შესრულებული ფერადი დეკორატიული მინით მიღებული გამოსახულებები, რასაც ტირხროვანი მინანქარი ჰქვია, სწორედ აი ამ შუა საუკუნეებში ქრისტიანულ მოტივებზე იქმნებოდა. იქ სადაც ქრისტიანული ტაძრები, ქრისტიანული ლოცვა-კურთხევა, ლოცვა ვედრება მიმდინარეობდა, დაღებლინებოდა ტაძრებში, სწორედ აი ამ ტაძრებში ხდებოდა სწორედ მონასტრებში ასეთი ძეგლებისა და ნიმუშების შექმნა. ამ ტაძარმა ძალიან ბევრი სიწმინდეები შემოგვინახა და მათ შორის არის ტიხრული მინანქრით დამზადებული უნიკალური ჯვარი, რომელიც 11-11 საუკუნეებში არის დამზადებული. გადმოცემის თანახმად, რადგან მას ბიზანტიური წარწერები აქვს, შეკვეთა იყო ბიზანტიიდან, ხოლო ქართველი ოსტატის დამზადებულია და ეს რო ნამდვილად ქართველია, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის და სხვა ხატების გამოსახულებაც მემთხველებს, რომ ზუსტად ქართული არის და ქართულ ხატწერაზე და მინანქარზე მიუნიშნებს. და ეს ჯვარი სოფელმა შემოინახა, თამლიანების ოჯახში ინახებოდა კომუნისტების პერიოდში და აი დრემდე მოვიდა და დღეს ღვთისმადლით აქ არის დაბრძანებული ჩვენ ტაძარში. გამოსახული არის მაცხოვარი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, მოციქულები, მახარებლები, მოწამეები, მთავარანგელოზი მიქაელი. მასზე გამოსახულია ჯვრები, რომელიც არც ერთი ჯვარი სიმეტრიულად არ მეორდება და ყველა ჯვარი სხვადასხვა ზომისა არის და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და დიდი ოსტატობით გამორჩეული ნამუშევარი არის. ჯვარის ისტორია, საიდან მოხდა, სად შეიქმნა კონკრეტულად და სად მდებარეობდა, ეს არ არის ცნობილი, მაგრამ გარკვეული საუკუნეებია, რაც სვანეთში არის დავარნებული. შუა საუკუნეებში საქართველოში და კერძოდ სამხრეთ საქართველოს დაოკლარჯეთის სამონასტრო ცენტრებში დიდი კულტურული საქმიანობა იყო გაშლილი. რამაც ხელი შეუწყო ოშკში, ტბეთში, იშხანში, ხახულში, ხანცთაში და სხვა მონასტრებში შექმნილიყო ხელოვნების საუკეთესო ნიმუშები. აქ ითარგმნებოდა საღმრთო წიგნები, იწერებოდა და მინიატურული მხატვრობით იმკობოდა მრავალრიცხოვანი თხზულებები. იქმნებოდა ორიგინალური ქართული ლიტერატურული და ფილოსოფიური ნაწარმოებები. იწერებოდა და ოქროვერცხლით იმკობოდა ხატები. საეკლესიო, ღვთის მსახურებისთვის აუცილებელი ჭურჭელი და სხვადასხვა ნივთი. მათ შორის არის მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი მინანქრის ხატი, ღვთისმშობლის გამოსახულება. ხახულის მონასტერი ისტორიულ საქართველოში 10 საუკუნეში დავით მესამე კურაპალატმა ააგო. იმ დროისათვის ხახულის მონასტრის ირგვლივ იყო 100 ქართული სოფელი. ტაძარი უხვად იყო შემკული ულამაზესი ჩუქურთმებით. კედლებზე დღესაც შემორჩენილია ფერწერის ფრაგმენტები. ოქრომჭედლობის ღირსშესანიშნავი ნაწარმოები ოქროს გარედია. ხახულის ხატი რჩეულთა შორის რჩეულ ოსტატთან ნახელავია. მართლაც განსაკუთრებით საზეიმო, სადღესასწაულო იერი აქვს ამ უბადლო ხატს. შესრულების უმაღლესი ოსტატობითა და მდიდრული შემკულობით ეს კარედი ჭეშმარიტად სამეფო ნაწარმოებია, რომელიც სრულიად საქართველოს ბრწყინვალე ეპოქის თანაზიარია. საქართველოს მეფემ დავით აღმაშენებელმა ხახულის ხატი შენარჩუნების მიზნით ხახულის მონასტრიდან გელათის მონასტერში გადააბრძანა. გელათში ხატს გაუკეთდა ახალი, მინანქრებითა და ძვირფასი ქვებით შემკული მდიდრული კარედი, რომელიც დღემდეა შემონახული. ხატის სიმდიდრე და ძვირფასი შენაწირები, რომლებიც კარედზე იყო მიმაგრებული, 1859 წელს გახდა ხატის გაძარცვის მიზეზი. 1904-1905 წლებში ყაჩაღებმა მოაწყვეს მონასტერზე თავდასხმა, რომლის დროსაც გაიტაცეს ქართული ოქრომჭედლობის ბევრი საუკეთესო ნიმუში და მათ შორის ხახულის ხატის ყველა შეწირული ნივთი. თავად კარედი მისი სიდიდის გამო გადაურჩა გატაცებას. გატაცებული ღვთისმშობლის ხატი მხოლოდ 1923 წელს დაიბრუნა საქართველომ,
1942 წელს ხახულის ღვთისმშობლის ხატი გელათის მონასტრიდან შენახვისა და დაცვის მიზნით თბილისში საქართველოს ხელოვნების მუზეუმის საგანძურში გადმოიტანეს. ჩვენ გვაქვს ეს უნიკალური კულტურული მემკვიდრეობა, რასაც ტიხროვანი მინანქრის შექმნაზე პრეტენზიის გაცხადება ჰქვია და ამას გვიდასტურებს ნიმუშები, რომლებიც საბედნიეროდ გვაქვს და გვიდასტურდება ჩვენს მუზეუმებში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიმუში ამისი დასადასტურებლად გახლავთ ხახულის ღვთისმშობლის ხატის კარედი. დავით აღმაშენებელმა, როდესაც ხახულის მონასტერი მოინახულა, იქ აღწერს, რომ მეო შენ გნახე იავარ ყოფილიო და შეურაც ყოფილიო ხახულის ხატს მიმართავს, ღვთისმშობლის ხატს, როგორც ჩანს იქ იპოვნა გაძარცული და შეურაც ყოფილია ეს ხატი და ბძანა გადმოებძანებინათ გელათში. გელათის მონასტერი ამ დროს შენების პროცესშია, აკეთებს უზარმაზარ კულტურულ ცენტრს და თავის ანდერჩი აღნიშნავს, რომ მეო ჩემი ლალნი და თვალმარგალიტი ხახულის ღვთისმშობლისათვის შემიწირავსო. და სწორედ ამ პერიოდიდან იწყება ხახულის ღვთისმშობლის ხატის კარედის შექმნა. ის მის სიცოცხლეში ვერ განხორციელდა. გარდაცვალების შემდეგ მისმა ვაჟიშვილმა მეფე დემეტრემ სწორედ შეასრულა მისი ანდერძი. 1025 წელს დაიწყო ხატის მოჭედვა და 1053 წელს დამთავრდა. 28 წლის მანძილზე იქნებოდა ეს უნიკალური მართლა მსოფლიო შედევრი ხელოვნებისა. აქ ჩვენ გვაქვს უამრავი ტიხროვანი მინანქარი, მინანქრის ნიმუში ფირფიტების, მედალიონების, ჯვრების სახით და ეს თავად ერთი მუზეუმი გახლავთ, ეს თვითონ ეს ხატის კარედი. ტიხრული მინანქრის ოსტატთა მიერ მაღალი დონის ხელოვნების ნიმუშთა შექმნის მიუხედავად ტიხრული მინანქრის წარმოება მე-15 საუკუნიდან შეწყდა. მეცნიერთა აზრით საქართველოში ეს გამოწვეული იყო ნაწილობრივ შემოსევებისა და ეკონომიკური დაღმასვლის მიზეზით. ძირითად მიზეზად კი მაინც სახელდება ევროპაში დაწყებული წარმოების განვითარება და ადამიანში კულტურულ ფასეულობათა გადაფასება. ადამიანი გარკვეულად უფრო მატერიალისტი გახდა და თავისი ამ მატერიალისტური თავკერძობიდან გამომდინარე გემოვნებაც მე ჩემი აზრით უფრო ისეთი მყარი მატერიალური გაუხდა. ის სულიერი ელფერი, რომელიც ამ დრომდე არსებულ აი ამ ნივთებს და ნიმუშებს და კედლის მხატვრობას ემჩნევა, თანდათან იკარგება და უფრო ასპარეზზე გამოდიან უფრო ისეთი პრაგმატული ოსტატები, რომლებსაც ასევე პრაგმატული შემკვეთები ყავს, რომელიც ვერ ითმეს კარგ გეომეტრიულ ფორმაში თუ არ არის რაიმე ნივთი შესრულებული. ჩვენ დასასიხარულოდ მეოცე საუკუნის ბოლოს საქართველოში კვლავ აღდგა ტიხრული მინანქრის წარმოება. გამოჩდნენ ადამიანები, რომლებმაც დაიწყეს ტიხრულ მინანქარზე მუშაობა და საკმაოდ წარმატებითაც. შეიცვალა და დაიხვეწა მინანქრის დამზადების მეთოდები, ტექნიკა. გამოიყენება ბევრი ახალი ნივთიერება, ხელსაწყო, ელექტროღუმელი და სხვა მრავალი. ტიხრულ მინანქრის ნაკეთობა რომ შექმნა, საჭიროა გაიარო მრავალი ეტაპი. პირველი ეტაპი გახლავთ ესკიზის შექმნა, შემდეგი ეტაპი გახლავთ მეტალის სპილენძის ან ვერცხლის ფორმის მიცემა, დამუშავება, დაფონდონება, შემდეგ მიდის უკვე დალაგება ტიხრების. ტიხრები შეიძლება არსებობს ვერცხლის, ოქროს და სპილენძის. შემდეგ ვადებთ ფერებს. ფერები ძველ დროს მოიპოვებოდა ცოტა სხვანაირად, ცოტა რთული პროცესი იყო ფერების დამუშავება და ფერების მიღება და დღევანდელ დღეს ეს ფერები უკვე მზად იყიდება, რომელსაც ვიყენებ მინანქარზე მუშაობის დროს. ტიხრულ მინანქართან ერთად მუშაობ საკუთარ საავტორ ნამუშევრებზე, გადაშლილი წიგნი ხატი. ეს იდეა მოვიდა წლების წინ,
ტექნოლოგია იდეა ყველაფერი შევიმუშავეთ. გეგმავთ რომ თვითონ წიგნი ხატებში დავამატოთ ეხრონი მინანქრის დეტალები, ელემენტები და უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ ეს ნაკეთობები. ივან დელტრეს ჩვენი კათალიკოს პატრიარქის ილიან მეორის ლოცვა-კურთხევით ტიხრულ მინანქარზე მუშაობა აღდგა და ძალიან ხშირად გამოიყენება სხვადასხვა სიწმინდეების შესამკოფად. შეგული არის ოთხთავები, ტიხრული მინანქრით, სხვადასხვა ხატები, კანდლები, ჯვრები და უბრუნდება ძველი ტრადიციის აღდგენა საკმაოდ მასშტაბურად მოხდა საქართველოში. იმის მიუხედავად, რომ ტექნიკისა და ტექნოლოგიების განვითარებამ მაღალ დონეს მიაღწია, ის ძველი მეთოდები, რაც ჩვენმა წინაპრებმა შექმნეს და დაგვიტოვეს, და რაც ასე განასხვავებს ქართულ ულამაზეს ტიხრულ მინანქარს უცხოური მინანქრის ფერებისაგან, უდაოდ ძვირფასია ჩვენი ერის კულტურისა და ისტორიისათვის. ძველი ქართული ტიხრული მინანქრის ფერების მიღებისა და ტექნოლოგიების აღდგენის შემდეგ, ბატონმა ერმილე მაღრაძემ, ავტორმა წიგნისა „ქართულ ბიზანტიური მინანქარი“, შეძლო ჩამოიყალიბებინა საკუთარ ლაბორატორიაში ტიხრული მინანქრის სკოლა, სადაც ისწავლება ტიხრული მინანქრის დამზადება ძველი ქართული მეთოდებით. მაგალითად, ერთ-ერთ ნაკლად მიმაჩნიეს ჩვენი დროისათვის, ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით და მიმაჩნია, რომ უნდა ხდებოდეს ახალგაზრდების გადამზადება ამ თვალსაზრისით. მე ვცდილო, მაგალითად, აქ მაქვს ჩემი მცირე სკოლა, მნიშვნელოვანია, რომ ამ სკოლამ კიდე უფრო მეტად ბევრ ახალგაზრდას, ნიჭიერ ახალგაზრდას მისცეს საშუალება, რომ სწორად შექმნან, სწორად მიიღონ გამოცდილება და სწორი ცოდნის საფუძველზე და აი ამ მის შედეგად შექმნან სხვადასხვა შესანიშნავი ნიმუშები. ჩვენ გვინდა, რომ არ დაიკარგოს ძველი ტექნოლოგიები და უფრო განავითაროთ და მაგიტომ ვცდილობთ, რომ ძველი ტექნოლოგიებით შევისწავლოთ ყველაფერი, რაც ტიხრულ მინანქარს შეეხება. ოქროს საფუძველზე შესრულებული ტიხროვანი მინანქრის ერთ-ერთ შემქმნელად ბიზანტია სახელდებოდა. თუმცა გერმანელი მეცნიერი ერჰარდ ბრეპოლი ამბობს, რომ ეს აზრი დიდი ხანია მოძველდა. ის მიუთითებს, რომ საქართველოს აქვს უძველესი და უდიდესი ტრადიცია მინანქრის წარმოებისა. მუზეუმებში დაცულია უძველესი ნაკეთობები ტიხრულ მინანქარზე, რომლებშიც თუმცა იგრძნობა ბიზანტიური გავლენა, მაგრამ აშკარაა, რომ ისინი ადგილობრივი ეროვნული შემოქმედებითი ნიმუშებია. რაც მიუთითებს იმაზე, რომ სოფლიოში არსებული მინანქრის სკოლებიდან ქართული სკოლა ერთ-ერთი უძველესი და პირველთაგანია. ეს არის იმხელა საჩუქარი ქართული კულტურისათვის, როდესაც ყოველგვარი ანალიზის გარეშე შეგიძლია პინდამეთ, რომ ეს არის ქართული სახელოსნოს მიერ შექმნილი ნიმუშები, ძალიან დიდი საყრდენი შემდგომი კვლევებისათვის, რომ ნამდვილად არსებობდა ეს ქართული სკოლა. მნიშვნელოვანი ნიმუშები არის ბოლო ნიმუშები, გახლავთ სხვებთან ერთად, რა თქმა უნდა სხვებიც მრავლად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის წმინდა გიორგის ორი გამოსახულება, ერთი არის ლაცია ქალაქის სასწაული, ორი ფირფიტა და ერთი არის წმინდა გიორგი უჩხუნდის მლახვრავი. და ეს ორი ფირფიტა მიმაჩნია, რომ ორი სხვადასხვა ქართული სახელოსნოს ნაწარმი უნდა იყოს. პალეოგრაფიული თვალსაზრისითაც ისინი განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, თუმცა ორთავე უდაოდ ბოლო პერიოდს მიეკუთვნება. ამაზე მიგვანიშნებს დრაკონის გამოსახულება, რომელიც ფეხებზეა შემდგარი, ასეთი იკონოგრაფიული ტიპი ფეხებზე მდგარი დრაკონი მე-14 საუკუნემდე არ არსებობდა. ძალიან კაფიოდ შეგვიძლია ჩვენ გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან ქართული წარმომავლობის ნიმუშები ტიხროვანი მინანქრისა, ბიზანტიური მინანქრებისაგან. სოფლიოს მრავალი ქვეყნის მუზეუმშია დაცული ტიხრული მინანქრის ბევრი შესანიშნავი ნიმუში. მათ შორის აღსანიშნავია საქართველოს მუზეუმებში დაცული უმდიდრესი კოლექცია ქართული მინანქრისა, რომელიც ხელოვნებისა და კულტურის განვითარების უმაღლეს დონეზე მიუთითებს.